რამდენიმე რჩევა როგორ ვაჩუქოთ ბავშვებს დაუვიწყარეთ წუთები. დაეხმარე, ასწავლე, იყავი მაგალითი შენი შვილისთვის. ჩაიცვით ერთნაირად, ეს თქვენს ოჯახს გააერთიანებს. აუცილებლად გაუჩინეთ თქვენ შვილს კიდევ ერთი შვილი. ეს მისი მთავარი საჩუქარია. ერთად მოუმზადეთ დედიკოს სიურპრიზი. ეს თქვენს ვაჟკაცს ქალის პატივისცემას ასწავლის. არ გამოტოვოთ ბავშვთან ყოფნის შესაძლებლობა. ეს ორივეს მშვიდ სიზმრებს დაგასიზმრებთ. და ბოლოს. აუცილებლად უყურეთ ბასტი ბუბუს არხს. BBB. ჩვენი შვილების ტელევიზია.